ეროვნულმა მუზეუმმა ნუმიზმატიკური საგანძურის კარი გააღო. დაინტერესებულ საზოგადოებას შეუძლია თვალი შეავლოს თუ როგორი იყო საქართველოში ფულის მიმოქცევის ისტორია ძველი წელთაღრიცხვიდან მე-19 საუკუნემდე. ახალი სივრცე ქრონოლოგიურად აერთიანებს სხვადასხვა დროს მოჭრილ მონეტებს, მათ შორისაა კოლხური თეთრი, აღმაშენებლის ვერცხლის მონეტა და 3000-ზე მეტი სხვა ნიმუშები. ექსპოზიცია 9 მარტს გაიხნება, დღეს კი გამოფენა მშორნა კოპალეიშვილს და ქრონიკის გადამღებ ჯგუფს უმასპინძლა. ეროვნული მუზეუმის ამ პატარა საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი მონეტების მცირე ნაწილი 27 საუკუნოვან ნუმიზმატიკური საგანძურის დიდ ისტორიას იტევს. ახალი საექსპოზიციო სივრცე ქრონოლოგიურად გვიყვება სამონეტო მიმოქცევის განვითარების ისტორიას საქართველოში, მათ შორის ზოგიერთ პირველად გამოფენენ. ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია დავით აღმაშენებელი, რომელიც ასევე გრაფიკით გვაქვს წარმოდგენილი, იმიტომ რომ ბრიტანეთის მუზეუმშია უნიკუმი და აი ჩვენ აქ პირველად, სხვათა შორის, პირველად თენს დავით აღმაშენებლის მონეტას, აი ეს არის მისი მამის გიორგი მეორის და დავითის ორი ტიპი, რომელსაც აწერია აფხაზთა მეფე და სევასტოსი და მეორე ჯვრიანი. აქ წარმოდგენილი კოლექციები აჩვენებს აგრეთვე ძალიან მჭიდრო კავშირს ინდროინდელ სამყაროსთან ჩვენი ქვეყნის. ამის გარდა არის რამდენიმე მონეტის მხოლოდ გრაფიკული გამოხატულება, რომლებიც ამჟამად მსოფლიოს სხვადასხვა მუზეუმებში ინახება, როგორც ბრიტიშ მუზეუმში, ისე ბერლინის მუზეუმებში. სწორედ გამოფენა არის მრავალწლოვანი კვლევის შედეგი. წარწერებიდან ჩანს, რომ მონეტები სხვადასხვა დროს თბილისის, დმანისის, ახალციხის, არტანუჯისა და ზაგემის არაფხანებშია მოჭრილი. აღმოსავლეთისა და დასავლეთის გზაჯვარედინებზე ბრუნავდა უცხოური ფულიც. მონეტები გამოსახულებით, წონითა, ზეწერილობის შინაარსით ქვეყნის ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობის მიხედვით იცვლებოდა. ფულის მოჭრა, ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა და შესაბამისად ის თუ როგორ ვითარდებოდა ეს ინდუსტრია, ეს წარმოგვიდგენს როგორ ვითარდებოდა ქვეყანა ეკონომიკურად, პოლიტიკურად, კულტურულად, როგორი იყო მისი საგარეო ხედვა და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ფართო დამთვალიერებელი ეყოლება აღნიშნულ გამოფენას. ეს არის უნიკალური მონეტა მსოფლიოში ერთადერთია და ჩვენ გვაქვს. აი ნახეთ, საიმპერატორო ტანისამუშია, აი მე-18 ნომერი, ხელში აპოკომბიონი უჭირავს. ეს ძალიან მეგიდურია და წარწერა არის გიორგი ძე თამარისი. ეს მსოფლიოში უნიკალური შემთხვევა, იმიტომ რომ ძე დედისა და არა ძე მამისა. მუდმივმოქმედი ექსპოზიციის დათვალიერება სხვადასხვა ზომისა და წონის ბრინჯაოს მასიური რგოლების, ეგრეთ წოდებული პირველყოფილი ფულის ნიმუშებით იწყება. მონეტების უმრავლესობა მასზე დატანილი გამოსახულებების მიხედვით ხელოვნების ნიმუშებს გავს. ნუმიზმატიკური ძეგლების გვერდით გამოფენაზე განსაკუთრებულ ადგილს მე-19 საუკუნის დიზაინის საფულე, ეგრეთ წოდებული ქისაც იკავებს. ეროვნულ მუზეუმში ნუმიზმატიკური საგანძურის ექსპოზიციის გასაცნობად კარი 9 მარტიდან გაიხსნება.